მოგესალმებით, მე მქვია სალომე და ეს არის ალტას ვიდეო ბლოგი. დღეს ჩვენს წინაშია 2021 წლის Apple-ის უახლესი ქმნილება, iMac-ი M1 პროცესორით. დღევანდელ განხილვაში სტუმრად ქვეყოლებიან iMac-ის მომხმარებლები, რომლებიც გაგვიზიარებენ თავიანთ შთაბეჭდილებებს. სანამ უშუალოდ განხილვაზე გადავალთ და მოვისმენთ სტუმრების აზრს, ერთად გავიხსენოთ Apple-ის და iMac-ის ისტორია. ყველაფერი შორეულ 1984 წელს დაიწყო, როცა Apple-მა მაშინდელი დროისთვის ყველაზე მძლავრი კომპიუტერული მანქანის გრაფიკული გამოსახულება 9 ინჩიან ეკრანზე გამოიტანა. ზუსტად მაშინ გამოვიდა პირველი Macintosh 128, 128 კილობაიტიანი ოპერატიული მეხსიერებით. ეკრანი შავ-თეთრი იყო, ხოლო კომპლექტში, როგორც დღეს, Macintosh-ს კლავიატურა და მაუსი მოყვებოდა. 1985 წელს შიდა კორპორაციული სირთულეების გამო Steve Jobs-ს კომპანიის დატოვება მოუწია. Macintosh-ი ვითარდებოდა, ზრდიდა მონაცემებს, ხვეწავდა დიზაინს და აგრძელებდა Motorola-ს პროცესორების გამოყენებას. კომპიუტერი სახელწოდებით iMac-ი გამოვიდა 1987 წელს Steve Jobs-ის დაბრუნების და მისი აქტიური ჩართულობის შედეგად. G3 მოდელი 13 ფერში მოგვევლინა, გაზრდილი ეკრანით და საგრძნობლად გაძლიერებული მეხსიერებით 32-დან 512 მეგაბაიტამდე. 2002 წლისთვის ნელ-ნელა მძიმე და მოცულობითი კომპიუტერების მოკლე ერა დასასრულს მიუახლოვდა. შემდგომ მოდელებს გაუძლიერდა გრაფიკული მხარდაჭერა, დაემატა ვებ-კამერა და 2007 წელს გამოვიდა პირველი iMac-ი ალუმინის კორპუსით. 2011 წელს კომპანია სრულიად ახალ ეტაპზე გადავიდა. დაიხვეწა ყველა მოწყობილობა, მაუსი და კლავიატურა უსადენო გახდა. 2017 წელს გამოდის iMac-ის Pro ვერსია. მაშინ Apple-მა მსოფლიოს ყველაზე ძლიერ კომპიუტერს დემონსტრირება გაუკეთა, თუმცა მაქსიმალური მონაცემები დიდ ფასებს წუდებოდა და შესაბამისად მოდელი ფართოდ ვერ გავრცელდა. დავუბრუნდეთ ჩვენს დღევანდელ iMac-ს, რომელსაც ასევე სილიციუმის iMac-ს ეძახიან. Apple-ის მაღალტექნოლოგიური ნანოჩიპების მიზეზით, რომელზეც ოდნავ მოგვიანებით მოგახსენებთ. ამ შემთხვევაში პრინციპში როგორც ყოველთვის, მაგრამ ახლა ალბათ განსაკუთრებით Apple-მა დიდი აქცენტი გააკეთა დიზაინზე. ყველაფერი, აბსოლუტურად ყველაფერი არის დამზადებული ერთ დიზაინში, ერთ ფერში, ისე რომ უხდება ერთმანეთს. ყუთის ხელის მოსაკედიდან დაწყებული კაბელის შიდა ნაწილების ჩათვლით. ჩვენს შემთხვევაში ეს ყველაფერი არის ცისფერი ან ლურჯი, როგორც თავად Mac-ი. გადავიდეთ თავად მოწყობილობის დიზაინზე და მის ფიზიკურ მონაცემებზე. პირველი რაც თავში მომდის არის თხელი, უთხელესი კომპიუტერი, რომელიც ოდესმე მინახავს მხოლოდ 11.5 მმ სისქის. ზუსტად ამ მიზეზით 3.5 მმ-იანი ჯეკი გადავიდა გვერდით კიდეზე სხვა პორტებთან ერთად ზურგზე მოთავსების ნაცვლად. ფერებია, ჩვენ გვაქვს დამჯდარი ლურჯი ფერი, არსებობს სხვა ფერებიც, ყვითელი, ნარინჯისფერი, მწვანე, საკმაოდ საინტერესო გადაწყვეტაა, მე პირადად მომწონს. თეთრი კანტები გათვლილია იმაზე, რომ მთლიანი მოწყობილობა რაც შეიძლება უფრო მეტად იყოს ინტეგრირებული შიდა ინტერიერთან. Mac-ის კიდეები თეთრი კედლის ფონზე ნაკლებად შესამჩნევი ხდება. ყველაზე დიდი ნაწილი, სადაც მთელი შიგთავსია მოთავსებული, არის ეგრეთ წოდებული ნიკაპი, ანუ წინა მხარე. მასზე აღარ არის დატანილი Apple-ის ლოგოტიპი, როგორც ამას ადრე აკეთებდნენ. ფენი კორპუსი, მათ შორის ფეხი ალუმინისა, ყარად დგას, შესაძლებელია ხედვის გრადუსის შეცვლა, თუმცა სიმაღლე არ იცვლება. გადავიდეთ ეკრანზე. Retina IPS ტიპისაა. მისი ზუსტი ზომა 23.5 ინჩია 221 პიქსელ ინჩზე. 4482520-ზე გაფართოვებით. იგივე 4.5K 500 ნიტამდე განათებითა და კადრის 60 ჰერციანი განახლების სიხშირით. ეკრანის ზედაპირი პრიალა, რაც Apple-ის პროდუქციისთვის არ წარმოადგენს პრობლემას. ის ნაკლებად ირეკლავს გარესამყაროს და ნათლად და გამოკვეთილად აჩვენებს ნებისმიერი ფერის მქონე გამოსახულებას. მისი ეკრანი იდეალურია დიზაინერებისთვის, არქიტექტორებისთვის, ვიდეო მემონტაჟეებისთვის და ფილმების მოყვარულთათვის. საერთოდ ყველასთვის, ვისაც მაღალი ხარისხის გამოსახულება ჭირდება. რა არის შიგნით? Apple-ის მიერ შექმნილი M1 ჩიპი, რომელიც უკვე გამოყენებულია MacBook Air-ში, Pro-ში და iPad-შიც კი. ეს არის ჩიპი 4 გაძლიერებული შესრულებისა და 4 ენერგოეფექტური ჯამში 8 ბირთვით. ერთობლიობაში ეს არის ძლიერი პროცესორი, რომლის მაქსიმალური სიჩქარე 3200 მეგაჰერცია და 8 ბირთვიანი გრაფიკული ადაპტერით, ეგრეთ წოდებული Neural Engine. ასევე 8 გიგაბაიტიანი ოპერატიული მეხსიერებაც. გრაფიკა ინტეგრირებული გამოდის, თუმცა შეუძლია საკმაოდ მაღალ დატვირთვებზე მუშაობაც და პრობლემას არ შეგიქმნით არც ერთ პროგრამასთან. ამ შემთხვევაში 512 გიგაბაიტიანი SSD ტიპის შიდა მეხსიერება გვაქვს, ესეც ულტრასწრაფი და ჩიპთან კარგად ინტეგრირებული.
ჩვენი პირველი სტუმარია დიმიტრი, რომელიც უკვე ეფლის ტექნიკას 15 წელი აქტიურად იყენებს. დიმიტრი, რა სიტყვით ახალ აიმაქსზე და კონკრეტულად M1 პროცესორზე? Მე აიმაქს უკვე ვიყენებ 10 წელია, 2011 წლის მოდელი მქონდა აი ამ მოდელის შეძენამდე და ძალიან ყვაყოფილი ვიყავი, ვინაიდან ის ძალიან კარგად მუშაობდა რაღაც გარკვეული დროის განმავლობაში. თუმცა ამ ახალ მოდელზე გადასვლის შემდეგ ძალიან ყვაყოფილი ვარ, ვინაიდან თვითონ ეფლის ეკოსისტემა ძალიან სტაბილურად მუშაობს და განსაკუთრებით M1 პროცესორი მაიმაძლებს არაჩვეულებრივ შესაძლებლობებს და დიდ სისწრაფეს, სიმძლავრეს და ჩემი ყოველდღიური მუშაობა არის ძალიან კომფორტული და ძალიან კარგი. რას გულისხმობს თქვენი ყოველდღიური სამუშაო პროცესი? მე მართალია დიზაინერი არ ვარ და ამიტომაც რაღაც მძიმე გრაფიკული პროგრამების გამოყენება ამჭირდება, მაგრამ მე ვიწყებ დეველოპინგს, ასე ვთქვათ, ეფლის აპლიკაციების შექმნას და შესაბამისად ესეთი ძლიერი მოდელი ძალიან მჭირდება იმისათვის, რომ კომფორტულად ვიმუშაო, სწრაფად ვიმუშაო და ასე ვთქვათ, არ შემიქნას რაიმე ხარვეზები. მე ასევე ვახორციელებ გარკვეული პროგრამული უზრუნველყოფის გაქართულებას და ამაზე ვმუშაობ უკვე წლებია და შესაბამისად აიმაკის დიდი და მაღალხარისხოვანი ეკრანი ძალიან მეხმარება, თუნდაც იმაში, რომ თვალები არ დამეღალოს და მთელი დღის 8-10 საათიანი სამუშაო გრაფიკის შემთხვევაში კომფორტულად ვიმუშაო და სასიამოვნო იყოს მთლიანად ეს მუშაობის პროცესი. ჩვენი განხილვის მეორე სტუმარია გრაფიკული დიზაინერი, რომლისთვისაც ყველაზე მნიშვნელოვანია კარგი გამოსახულების ეკრანი. ილია, რატომ ანიჭებ უპირატესობას აიმაკს? ჩემთვის, როგორც გრაფიკული დიზაინერისთვის, მნიშვნელოვანია, რომ ეკრანი გადმოცემდეს უსტ ფერებს და გამოსახულება იყოს რეალურთან მიახლოებული. რა შეგიძლია გითხრა M1 პროცესორზე, რომელიც ამ ახალ მოდელშია? მქონდა აიმაკის წინა მოდელთან მუშაობის გამოცდილება, ზოგადად მუშაობ ფოტოშოპში და ილუსტრატორში. ამ შემთხვევაში M1 ჩიპი მაძლევს საშუალებას, რომ ვიმუშაო რამდენიმე ფაილთან და ტაბთან ერთდროულად, რაც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და კომფორტული არის. რა თქმა უნდა, ასეთი ჩიპის მქონე მოწყობილობას, რომელიმდამაც ვერ გააძლიერებთ და ვერაფერს შემატებთ, მაგრამ დადებითი ის აქვს, რომ ის კომპლექსურად მოქმედებს, ერთად მოიხმარს ნაკლებ ენერგიას და ნაკლებ ადგილს იკავებს მოწყობილობაში. M1 ჩიპის სიმძლავრეზე უკეთესი წარმოდგენა, რომ შეგეკვნათ, გიტყვით, რომ ეს არის ინტელის 1000 თაობის Core i7 და AMD Ryzen 5000 სერიის პროცესორებზე მძლავრი, რომელიც უსწრაფესად ასრულებს ნებისმიერ დავალებას. ჩიპი ყველაფერ დანარჩენთან ერთად მოთავსებულია წინა მხარეს და მასთან ერთად არის გაგრილებაც, რომლის ქულერებიც ძალიან ჩუმია. იქვე არის 6 სტერეო სისტემის დინამიკი, Dolby Atmos-ის მხარდაჭერით, რომლებსაც ერთიანობაში შესანიშნავი სუბთეჟღერადობა აქვს. ამ მოდელში კვების ბლოკი გარეთ არის გამოტანილი, რომელსაც დამატებითი კომფორტისთვის LAN-პორტიც კი დაამატეს. აქვს უსტრაფესი Wi-Fi და Bluetooth 5.0 კავშირი. რაც შეეხება პორტებს, ისინი მოთავსებულია უკანა მხარეს, 2 ცალი USB 4.0, იგივე Thunderbolt 4 და 2 ცალი USB Type-C. ამიტომაც თუ სხვა რამის შეერთებასაც დააპირებთ, გადამყვანები აუცილებლად დაგჭირდებათ. როგორც უკვე ვთქვით, ყურსასმენის ჯეკი გვერდით კიდეზეა განთავსებული, კვების კაბელი პირდაპირ სადგამის უკან უერთდება, მიმართულებას მნიშვნელობა არ აქვს, რადგან თავი მრგვალი აქვს. ეკრანის თავზე ვიწრო კანტებია მოთავსებული 1080p რეზოლუციის მქონე ვებ-კამერა და 3 მიკროფონი, რომელიც ორიენტირებული არის ადამიანის ხმის დაჭერაზე შორი დისტანციიდანაც კი. იდეალურია მათთვის, ვინც ვიდეოს არებს ხშირად იყენებს. ყუთში აქვს Apple Magic Keyboard-ი ჩაშენებული Touch ID-ით. წინასთან შედარებით კლავიატურა ოდნავ მოდიფიცირებულია, უნიშნელოდაა შეცვლილი დამხმარე ხილვაკების განლაგება და რაც მთავარია, დამატებულია ყველასთვის ნაცნობი Touch ID. მისი გამოყენებით თქვენ ავტორიზდებით user-ში, ხსნით და ბლოკავთ მას, ასევე ადესტურებთ გადახდას და ასრულებთ მსგავს ოპერაციებს. ლამაზი Apple Magic Mouse 2 კიდევ უფრო გაალამაზეს, ამჯერად შეუცვალეს ფერი და შეუხამეს აიმაქს. საერთო ჯამში ეს არის ყველაზე ელეგანტური და დახვეწილი სტილის მქონე სამაგიდო დესკტოპ კომპიუტერი. უთხელესი ეკრანით, მსუბუქი წონა მხოლოდ 4.5 კილოგრამია და გამოყენების სიმარტივე მას ძალიან პორტატულს ხდის. ეს აიმაკი გათვლილია პროფესიონალებისთვის სიმძლავრე გამოგადგებად ყოველდღიურობაში, ისე რომ მომავალი რამდენიმე წელი მის ჩანაცვლებაზე არც იფიქრებთ. ინტეგრირებული და თანამედროვე M1 ჩიპის დახმარებით მასზე შესაძლებელია დიზაინის და ვიდეო ედიტინგის განხორციელება. შეუზღუდავია ბრაუზინგი, მაღალი ხარისხის ფილმების ყურება და თამაშების თამაშიც კი. ქარხნულად აქვს ოპერაციული სისტემა macOS Big Sur, რომელიც რა თქმა უნდა განახლებადია. დღეისთვის სულ ეს იყო ჩვენ განვიხილეთ 2021 წლის iMac-ი M1 ჩიპზე.
Apple აქტიურად აგრძელებს თავისი ტექნოლოგიის გამოყენებას ახალ მოწყობილობებში. დაწერეთ თქვენი აზრი, რას ფიქრობთ ახალ iMac-ზე, მის დიზაინზე და სიმძლავრეზე. ეს იყო Altas Video ბლოგი. გამოიწერეთ ჩვენი არხები სოციალურ მედიაში, მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.